გოგოები, რომლებიც წყლობით დადიან ჩვენთან, ვიცი რომ უნდა გამოსვლა და ვერ ბედავენ როცა შეიძლება, რა ვიღაც ტიპი მთვრალი იყოს ბარში და რადგან open mic-ის პრინციპია და ყველას შეუძლია გამოსვლა, წამყვანი იტყვის ვინმეს ხო არ გინდათ 5 წუთი სცენაზე და მოუმზადებლად, ისე რომ მანამდე არც უფიქრი, ამოდის სცენაზე. როცა სხვები, ვთქვათ, გოგოები ვერ ბედავენ და მიკითხავს, ნუ რატო არ ამოდიხარ? და ერთი არის ხოლმე, რომ ისე არის ბაბლის იქით არა, შიგნით ან ჩვენ სოციუმში, რომ გოგოებს ასე თუ ისე კარგად გამოსდით და არ მინდა ეს, ვთქვათ, გავაფუჭო მე და მეორე ალბათ მაგისი ნაწილი არის, რომ სირცხვილის მიმართ უფრო გრძნობიარეები ვართ. ანუ თავის შერცხვენის მიმართ უფრო გვეშინია, რომ თავი შევირცხვინოთ. რაც არის სტენდაპის 90%, მაგას აკეთებ რა. Open mic-ზე ეგ არის 90% და 10% არის შეიძლება რომ კარგად წაგივიდეს რაღაც. ანუ მაგ გამბედაობის გარეშე და მაგის გადალახვის გარეშე სცენაზე ვერ ახვალ. უბრალოდ ამის გამო ვერ ადიან და ნუ რა თქმა უნდა ფაქტობრივად კულტურულად არის განპირობებული, იმიტომ რომ მე რო სცენაზე ავდივარ მარტო ჩემ თავს კი არ ვარცხვენ, მე ვარცხვენ ყველა ქალს, მე ვარცხვენ მამაჩემს, მე ვარცხვენ ჩემს ძმას და ასე შემდეგ.